საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსკირველი გაგაცნობთ. დაძაბული და ხმაურიანი დღის ბოლოს ხაიშის ხეობაში ცოტა ხნის წინ მესტიისკენ მიმავალი გადაკეტილი ცენტრალური ავტომაგისტრალი გაიხსნა ვითარება შედარებით მას შემდეგ განიმუხტა, როცა ადგილზე სოზარ სუბარი ჩავიდა, რომელიც დღეიდან რეგიონული მართვის მიმართულებას ხელმძღვანელობს და შეკრებილებთან მოლაპარაკება გამართა. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი კიკაბიძე მუშაობს სვანეთში, რომელიც სულ ცოტა ხანში ჩაგვერთვება. ახლა ვნახოთ რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში სვანეთში, სადაც ხეტყის უკანონოდ მოჭრასთან დაკავშირებული პრობლემების გამო ადგილობრივთა ნაწილი სამართალდამცველებს დაუპირისპირდა. დასაქმების ალტერნატიულს მოსახლეობა ხელკეტებით, სპეცრაზმიკი აღჭურვილობით. ასეთი სურათი იყო დღეს სვანეთში, სადაც ხეტყის უკანონო საამქროებში შესული ფინანსური პოლიციის წარმომადგენლებს ადგილობრივებმა ქვები დაუშინეს. სწორედ ამის შემდეგ კი ხეობაში სპეცრაზმი გამოჩნდა. არგუმენტი კი საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვა იყო. სიტუაცია ადგილზე უკიდურესად მას შემდეგ დაიძაბა, რაც ერთ-ერთმა ადგილობრივმა თქვა, რომ სამართალდამცავმა მოსახლეს შუბლზე იარაღი მიაბჯინა. იყო იარაღით დაპირისპირება მათი მხრიდან, ძალოვნების მხრიდან. ადგილობრივები ამბობენ, რომ ხეტყის მოპოვება არსებობის საშუალებაა, რომელზე უარის თქმაც ოჯახის მშიერ წევრებს გულისხმობს. ქვემო სვანეთის მკვიდრნი ხელისუფლებას თხოვენ დასაქმების ადგილების შექმნას. ესენი გვაბრალებენ, რომ ჩვენ გვინდა ხეტყის წარმოება, არ გვინდა ხეტყი. მოგვეცით ალტერნატიული საშუალება განვითარების. მეტი არაფერი. ამით ვერ შეგვაშინებენ. ამით ვერ შეგვაშინებენ ვერასდროს. სვანეთში საგამოძიებო უწყების წარმომადგენელთა შესვლას წინ უძღოდა პრემიერის განცხადება. ბახტაძემ გაიმეორა ის, რაც 6 ივლისს სვანეთში სტიქიის ზონაში ყოფნისას თქვა. ახალი გუნდი ხეტყის უკანონო ჭრას შეურიგებელ ბრძოლას უცხადებს. ჩვენ ვიქნებით ძალიან პრინციპულები ამ უკანონობასთან ბრძოლაში და ასევე მინდა მოვუწოდო ყველას, თუ რა თანამდებობაზეც არ უნდა იყოს ის პირი, რომ თუ იქნება შემთხვევები, რომ ვინმე ხელს აფარებს ამ მსგავს აქციელს, ყველა ეს ადამიანი დაიჭირება კანონის სრული სიმკაცრით. რეგიონული განვითარების მიმართულების ხელმძღვანელმა იცის, რომ სვანეთში მოსახლეობის ერთადერთი შემოსავლის წყარო ხეტყის რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხაა. თუმცა სოზარ სუბარი ამბობს, რომ ხეტყის უკანონო გაჩეხვა ამ არგუმენტით არ უნდა გაგრძელდეს. ხაისსა და ჭუბერში ძალიან ბევრი ოჯახი მართლა ამით იცხოვრობს, ერთადერთი შემოსავალია და ჩვენი მოვალეობა მათ ამისთვის მივდივარი ხლა იქ რომ მათ აუხსნათ, რომ მათ შემოსავალი იქნება, უბრალოდ ეს მოხდება სხვა ფორმით, სწორედ ხეტყის შენარჩუნების გზით და არა ხეტყის გაჩეხვის გზით. ეკონომიკასა და ეკოლოგიას შორის სახელმწიფო პრიორიტეტს ეკოლოგიური პრობლემის მოგვარებას მიანიჭებს. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ სწორედ ამ სტრატეგიის ფარგლებში ხეტყის უკანონო ჭრისა და ყალბი დოკუმენტაციის შედგენის ბრალდებით ბოლო 2 კვირის განმავლობაში 15 პირი დააკავეს. სვანეთში ქვებითა და ხელჯოხებით დაზიანებული მანქანის ფოტოები დღეს მაჭავარიანის უწყების საგამოძიებო სამსახურმა გაავრცელა. აქტიურობა არ არის ერთჯერადი, არ არის კონკრეტული მული რაღაც. ან საწარმოსთან, ან რეგიონთან ეს ხდება მუდმივ რეჟიმში, მოიცავს თითქმის მთელ საქართველოს. მოკლედ უკანონო ჭრას და მის რეალიზაციას უნდა მივხედოთ. მარტივად არის საკითხი. სვანეთის სტიქია და ხეტყის უკანონო ჭრა უმაღლესი თანამდებობის პირებიდან პირველად ერთმანეთს მამუკა ბახტაძემ დაუკავშირა. სტიქია სვანეთს 5 ივლისს დაატყდა. უხვი ნალექის შედეგად მთის დიდი ნაწილი მოწყდა, ხოლო მდინარე ნენსკრა ადიძდა. მწვანე საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები სტიქიის გამომწვევი რეალური მიზეზების შესწავლასა და შეფასებას ამ დრომდე ითხოვენ. სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა მოახდინა თუ არა გავლენა სვანეთში ხეტყის უკანონო ჭრამ სტიქიის პროვოცირებაზე. ჩვენ ნახეთ, როგორ ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში მოვლენები ხაიშის ხეობაში და რა ხდება ახლა დაძაბული და ხმაურიანი დღის ბოლოს ხაიშის ხეობაში ცოტა ხნის წინ მესტიისკენ მიმავალი გადაკეტილი ცენტრალური ავტომაგისტრალი გაიხსნა. ვითარება შედარებით მას შემდეგ განიმუხტა, როცა ადგილზე სოზარ სუბარი ჩავიდა, რომელიც დღეიდან რეგიონული მართვის მიმართულებას ხელმძღვანელობს და შეკრებილებთან მოლაპარაკება გამართა. გიორგი კიკაბიძე ბოლო ინფორმაციებით გვერდება სვანეთიდან. გიორგი, რა შედეგი დასრულდა შეხვედრა და რა ვითარება ამ წუთებში ადგილზე?
დიახ, თუნა ამ წუთებში ადგილზე სიმშვიდეა, ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება სოზარ სუბარი და ის დღევანდელ დღეს შეაჯამებს და ყველა არსებულ კითხვას უპასუხებს. ბატონ სოზარ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ დღის ამბების ეთერში. პირველ რიგში გითხარით, რა ინფორმაცია მიაწოდეთ თქვენ პრემიერ-მინისტრს, ვიცით რომ მასთან ჰქონდათ ბოლო კომუნიკაცია და რა არის ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნეტა შემეძლოს ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა. ეს ადვილი ცხადი არ არის. ამ წუთისთვის გზა გახსნილია და მანქანების ძირითადი ნაკადი, რომელიც იყო დაგროვილი, უკვე გასულია, თუმცა ჯერ კიდევ არის დარჩენილი და აი ჩვენ სულწინას მოძრაობენ. შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ გავაგრძელებთ დიალოგს ამ დღეებში და უახლოეს 1 კვირა 10 დღის განმავლობაში დიდი სამთავრობო გუნდით ჩამოვალთ, რომ ვისაუბროთ პრობლემის გადაწყვეტაზე. პრემიერს სწორედ ეს წინადადება შევთავაზე და მისი მხრიდანაც იყო, რომ დიახ, ეს უნდა გავაკეთოთ, თუმცა ამავდროულად ხვალ პრემიერ-მინისტრს ექნება საკმაოდ დიდი პრეზენტაცია, ძალიან სერიოზული პრეზენტაცია ზოგადად იმ პოლიტიკაზე, რასაც ვატარებთ მთელი საქართველოს მასშტაბით, ტყეების დაცვისთვის, ხე-ტყის პოლიტიკის მიმართულებით და ეს არის ამ პოლიტიკის ნაწილი იქნება ისიც, რაც აქ განხორციელდება და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იქნება მოსახლეობისათვის. მე დღეს მქონდა უფლება პრემიერისგან მოცემული, რომ რამდენიმე სიტყვით ეს მეთქვა ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც, თუმცა ეხლა ეთერში არ ვიტყვი ცხადია, იმიტომ რომ ხვალ გაკეთდება ამის დიდი პრეზენტაცია. დაუშვა თუ არა ხელისუფლებამ შეცდომა, რომ თავის დროზე ამ ადამიანებს თქვენ არ მოусმინეთ და აქ არ ჩამოხვედით და არ გაითვალისწინეთ ამ ადამიანების პრობლემები. არ ჩამოვედით ალბათ არასწორია, იმიტომ რომ არაერთხელ ჩამოსულ ვარ სწორედ ამ პრობლემასთან დაკავშირებით პირადად მე. ჩამოდიოდა ვიქტორ ჯაფარიძე დეპუტატი, არაერთხელ შევხვედრი ვართ ხალხს, არაერთხელ მოგვისმენი, არაერთხელ ჩაგვიტანია მათი ტკივილი თბილისში, არაერთხელ გავიკეთებია იქ შეხვედრები, რაღაც ნაწილი გაწდა, რაღაცა გაკეთდა, რაღაცები არ გაკეთდა, რა თქმა უნდა შეიძლება და უფრო აქტიურად გავიკეთებია და რაღაც ნაბიჯები გადაგვედგა. ეხლა რატომ არის ეს ყველაზე სერიოზული პრობლემა? დღეს რამდენჯერმე გავიმეორე და ეხლაც ვიტყვი, რომ მოსახლეობა დღესაც და წინა პერიოდშიც კანონის ვარზე გადის და ხშირ შემთხვევაში კანონს მიღმა არის ხოლმე ეს გარკვეული საქმიანობები და ძალიან მარტივია თქვა და ძალიან სწორი და სამართლიანი, რომ დიახ, ყველაფერი უნდა ემორჩილებოდეს კანონს, დიახ, ყველაფერი კანონის ფარგლებში უნდა ექცეოდეს. რა თქმა უნდა, ამას თუ ვიტყვით, იქნება კანონიერი, მაგრამ მეორე მხრივ აქ არიან ადამიანები, რომელთაც სხვა შემოსავლის წყარო არ აქვთ და პრობლემა ისეთივე მწვავეა, როგორც მაგალითად პრობლემა, რომელიც დგას ტყიბულში, სადაც ადამიანებს არ აქვთ სხვა შემოსავალი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილს გარდა საგამოძიებო მოქმედებები გარდა იმისა, რომ მუშაობენ შახტებში და იმ შახტებიდანაც საფრთხე არის ძალიან დიდი და ამიტომ უნდა მოუნახოთ რაღაც გამოსავალი. იგივე ნაბიჯები უნდა გადავდგათ აქაც, რა თქმა უნდა, აქამდე შეიძლება და უფრო აქტიურად, მაგრამ დღეს ყოველ შემთხვევაში მზადყოფნა პრემიერისგან, მთავრობისგან არის, რომ ასეთი ნაბიჯები გადაიდოს. საგამოძიებო მოქმედებები გაგრძელდება, ბატონ სოზარ, ხაიში აქ ბოლო ინფორმაცია რა არის მოლაპარაკების შედეგად. ზოგადად ეს ადამიანები აპროტესტებდნენ იმას, რომ საგამოძიებო მოქმედებები არ უნდა ყოფილიყო და სამართალდამცველები, თქვათ, ზედმეტად ერეოდნენ მათ უფლებებში და იყო ჩაუხრეში ჩარევაც და ასე შემდეგ. პირველ რიგში კანონი ყველგან კანონია და გამონაკლისი ვერ იქნება, ერთი კონსტიტუცია არსებობს, ერთი კანონი, გამონაკლისი ვერ იქნება, ვერც ერთი თემა, ვერც ერთი ხევი, ვერც ერთი ხეობა. თუმცა ჩვენი დღევანდელი მოლაპარაკებები გულისხმობს გარკვეულწილად რაღაც შემოხვედრი ნაბიჯების გადადგმას ორივე მხრიდან. ეხლა უფრო მეტ დეტალებზე ვერ ვილაპარაკებ, თუმცა ადამიანებს ვისაც შევხვდი, მე უფრო შორს მივდიოდი და ვეუბნებოდი რეალურად რა ნაბიჯების გადადგმას ვაპირებთ. ბატონ სოზარ, შეგვიძლია თუ არა თქვათ ჩვენ და უთხრათ მაყურებელს, რომ ხაიშა და ჭუბერში ადგილი აქვს უკანონოდ ხე-ტყის ჭრას. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, თუნდაც საგამოძიებო უწყების მხრიდანაც ასეთ სიტუაციას და ასეთ მდგომარეობას ადგილი აქვს ამ სოფელში? ძლივს ვითარება დავაწყნარეთ, ახლა აღარ გვინდა გახსნა, რა თქმა უნდა, ახლა აქ ვარ გაზრდილი, კარგად ვიცი რაც ხდება და შემეძლო ძალიან ბევრი რამე მეთქვა ამ თემაზე, თუმცა მაინც ვეცდები კანონის ფარგლებში გაგცეთ პასუხი, უკანონო არის ის, რაზეც არსებობს სასამართლოს გარკვეული განაჩენიან შესაბამისი ორგანოს დასკვნა. ზოგადად ხე-ტყე, რომელიც აქედან გადის, მოწმდება ძალიან ხშირ შემთხვევაში
ლეგალურია და მიდის თავისუფლად, ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ჩამორთმევა და ეს უკვე ნიშნავს, რომ უკანონოა. ძალიან ბევრი სახერხი ქარხანა, რომელიც აქ არ არის რეგისტრირებული, ამას აქვს თავისი როგორც სუბიექტური, ისე ობიექტური მიზეზები. სუბიექტური მიზეზი შეიძლება იყოს ზოგ შემთხვევაში გარკვეული ადამიანების მხრიდან ყურადღებობა ან კანონის გვერდისავლის ცდილობა, მაგრამ უფრო მეტ შემთხვევებში ეს არის ობიექტური პრობლემა, რომელიც არ არის ამ ხალხის ბრალი. მაგალითად, ის პრობლემა, რომ ტერიტორია, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ასფალტი, სადაც ახლა ჩვენ ვდგევართ, ეკუთვნის არა სახელმწიფოს, არა ხალხს, არამედ ერთ კონკრეტულ კომპანიას, ტრანსელექტრას. მას ეკუთვნის სკოლის შენობა, საბავშვო ბაღი, ამ ადამიანების საცხოვრებელი სახლები, ეზოები, ხეტყე. ეს სააკაშვილმა გადასცა ერთლარად ამ კომპანიას და ის ამ ადამიანების ქონება დაუკანონა სხვა კომპანიას და დღეს სახელმწიფო აწარმოებს დავას, სამართლებრივ დავას ამ კომპანიას, რომ დაიბრუნოს და მერე დაუბრუნოს ხალხს. დიდი მადლობა, თქვენ პირდაპირ ეთერში უსმედით სოზარ სუბარს, მან ბოლო ინფორმაციები მოგვაწოდა და უპასუხა ჩვენს კითხვებს. ეთუნა. გიორგი, მაყურებელმა მოისმინა სოზარ სუბარის განცხადებები, საინტერესოა რას ამბობენ ადგილობრივები, რა იქნება ხვალ, რას აპირებენ ისინი. ეთუნა, ადგილობრივები აგრძელებენ ბრძოლას, ისინი აცხადებენ, რომ ხეტყის მოპოვება არის მათთვის ერთ-ერთი ძირითადი შემოსავლის წყარო. ისინი მოლაპარაკების მაგიდასთან მიუსხდებიან, რა თქმა უნდა, მაღალი თანამდებობის პირებს, აქ მყოფ ადამიანებს, თუმცა ისინი აცხადებენ, რომ იბრძოლებენ ბოლომდე, მანამ სანამ მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება. თუ მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება, მათი განცხადებითვე გზა ისევ გადაიკეტება და გზა იქნება პარალიზებული. მადლობა, სვანეთიდან ბოლო ინფორმაციებით გიორგი კიკაბიძე გვერდებოდა. მოზარდების მკვლობის საქმის ახალი გარემოებები საგამოძიებო კომისიის წევრების ინფორმაციით ამ ეტაპისთვის დაკითხულია ძალიან ბევრი მოწმე და სწორედ მათი ჩვენებებიდან გამომდინარე საქმეზე საკვანძო გარემოებები გამოიკვეთა, თუმცა კონკრეტულად ვისი პასუხისმგებლობის საკითხი კომისიის წევრები არ აკონკრეტებენ. მიღებული ინფორმაციები უკვე გადაეცა განხარიას უწყებას, მოგვიანებით კი ახალ გარემოებებთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ წერილობითი განმარტებები გააკეთა. სესილი ბოკერიასგან მოვისმენთ განცხადებებს. ეთნა შინაგან საქმეთა სამინისტრო პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ბრიფინგზე გაკეთებულ განცხადებას ახალი გარემოებების გამორკვევის შესახებ ოფიციალურად გამოეხმაურა. განცხადებაში ნათქვამია, რომ პირები, რომელთაგან მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე საგამოძიებო კომისიამ დღეს განცხადება გაავრცელა, შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე გამოკითხული ყავს. უწყებაში იმასაც ამბობენ, რომ მოპოვებულია გარკვეული ინფორმაცია, რომლის გადამოწმების და სხვა პირების პასუხისგებაში მიცემისთვის მიმდინარეობს ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები. რაც შეეხება საგანგებო ბრიფინგს, უმრავლესობის წევრმა დიმაც ქიტიშვილმა და ანდრე ოხანაშვილმა გააკეთეს კომენტარით. ქიტიშვილი ამბობს, რომ სწორედ ამ გამოკითხვებზე მოპოვებული ჩვენებების შემდეგ გაჩნდა ახალი მტკიცებულებები ახალ ვერსიაზე, რომელიც აქამდე საქმის მასალებში არ დევს. როგორც ვიცით, დროდადრო კომისიაში გაცემული რეკომენდაციებში მიხეილ კალანდიას ახსენებდნენ ყველაზე ხშირად გამოკითხვის დროს კომისიის წევრები. დაინტერესებულები იყვნენ კალანდიას თემით. შესაბამისად არ არის გამორიცხული ეს ახალი ვერსიაც სწორედ მას ეხებოდეს. გაიზრდება თუ არა? დღეს, როდესაც პრაქტიკულად დავასრულეთ არასრულწლოვნების და ძირითადი მოწმეების დაკითხვა, გვინდა უთხრათ საზოგადოებას, რომ ამ დაკითხვების დროს გამოიკვეთა ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო, შეიძლება ითქვას, ახალი გარემოებები, რომლის შესახებაც ჩვენ ყისიერად ვაწვდით ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს სწრაფი და ეფექტური რეაგირებისთვის. კომისიის მუშაობისას ნათლად დავინახეთ მასალების შესწავლისას, რომ მთელი რიგი საგამოძიებო მოქმედებების ჩაუტარებლობა, მთელი რიგი მოწმეების დაუკითხავობა თავის დროზე, რომლებიც როგორც აღმოჩნდა, ფლობდნენ მნიშვნელოვან ინფორმაციას, ეს ნიშნავდა, რომ გამოძიებას არ ქონდა გადამოწმებული ყველა ვერსია მომხდარ დანაშაულთან დაკავშირებით. ეხლა უკვე გვაქვს კონკრეტული მტკიცებულებები, რომელმაც გამოკვეთა ერთი კონკრეტული ვერსია, რაცაც შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რა თქმა უნდა, რომელმაც თვეები დაკარგა იმისაც, რომ ეს ვერსია უკვე გადამოწმებული და დადასტურებული ან უარყოფილი ქონოდა, რაც შეიძლება სწრაფად გადაამოწმოს ეს ვერსია. ჩვენი ბოლო ორკვირიანი გამოკითხების, არასრულწლოვნების გამოკითხების შედეგად ჩვენ გაგვიჩნდა ეს განცდა და ამის საფუძვლიანი ეჭვი, რომ არსებობს დამატებითი გარემოები, რომელიც გვინდა რომ გაუზიაროთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და მნიშვნელოვანი დეტალები მიგვაჩნია, რომ არის ეს ამ საქმისთვის და შესაბამისად ჩვენ მათთან გვექნება უკვე კომუნიკაცია, ვეცდებით რომ მაქსიმალურად ეს ვთქვათ ოპერატიულად მოხდეს ამ დეტალებზე რეაგირება. ჩვენ ვიცით ისიც, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს ინტენსიურად სხვადასხვა ვერსიებზე და ვიცით ის, რომ მათაც აქვთ გარკვეული სახის გარემოებები,
რომლებიც მათ გამოკვეთეს. ვნახოთ, საუბარია ერთ და იგივე გარემოებებზე თუ საუბარია სხვადასხვა ტიპის გარემოებებზე. გაიზრდება თუ არა დამნაშავე პირთაწრე ხორავას საქმეზე ან და რა ახალი გარემოებები გამოიკვეთა არასრულწლოვანთა გამოკითხვის შემდეგ ჯერჯერობით უცნობი რჩება. თუმცა კომისიამ დეტალები სამინისტროს მყისიერად აცნობა და მათგან რეაგირებას ელოდება. მადლობა პირდაპირ ეთერში სესილი ბოკერია საუბრობდა. გადაიხედოს დეკანოს მამალაძის საქმე და მიეცეს მსჯავრდებულ საშუალება პირადად ესაუბროს სინოდის წევრებს. ამის შესახებ განცხადება ხობისა და ფოთის ეპარქიამ გაავრცელა. ამ მოთხოვნის საფუძველი კი ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში დეკანოზის და მეუფე გრიგოლის შეხვედრა გახდა. რუსტან დუმბაძე არ კვებდა რა უთხრა დეკანოზმა მღვდელმთავრებს და იზიარებენ თუ არა ეპარქიის მოთხოვნა სხვა სასულიერო პირები. ეთუნა ფოთისა და ხობის ეპარქიის განცხადებაში გარკვევით არის ნათქვამი, რომ სწორედ 4 საათიანი საუბრის შინაარსიდან გამომდინარე მიიჩნევა საჭიროდ, რომ საგამოძიებო ორგანოები კიდევ ერთხელ დაინტერესდნენ ციანიდის საქმით და არა მხოლოდ ისინი, არამედ თავად სინოდის წევრებმაც პირადად მოისმინონ მამალაძისგან ის ინფორმაცია, რომელიც მან გუშინ მღვდელმთავრებს მიაწოდა. ამ განცხადებაში მსჯავრდებული მამალაძე მოხსენებულია როგორც ტრაგიკული მდგომარეობის მსხვერპლი და ინფორმაცია, რომელსაც ის ფლობს მძიმედ მოსასმენი. როგორც გაირკვა, სხვა სასულიერო პირებიც იზიარებენ მოსაზრებას, რომ ჩატარდეს სამართლიანი გამოძიება, თუმცა მათ არ იციან რა უთხრა მამალაძემ მღვდელმთავრებს. ამ კითხვას კი პასუხობს მსჯავრდებულის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი, ამბობს, რომ ეს ინფორმაცია ამ ხელს საპატრიარქოს წიაღში მიმდინარე ბინძურ მოვლენებს და ასევე მაღალი თანამდებობის პირებს, რომლებსაც მისი ბრალდებულად დასახელებაში დიდი როლი მიუძღვით. თუ პროკურატურა და საქართველოს მართლმსაჯულება ფიქრობს, რომ ნდობა უნდა აღიდგინოს, ერთ-ერთი მათგანი, რა თქმა უნდა, ლუსტრაცია მათი იქნება ციანიდის საქმის გადახედვა. აბსოლუტური უნდობლობა ჩემი პირადად გამოძიების მიმართ. სამარცხვინო დაკავების დღიდან მეორე ინსტანციის სასამართლოს ჩათვლით. გამოძიების მიმართულებას ტოვებს გარკვეულ შეკითხვებს. ყველაფერი რაც გამოადგება იმას, რომ სიმართლე დადგინდეს, ყველაფერი მისაღებია. დიახაც უნდა წარსდეს წმინდა სინოდის წევრებს წინაშე მამა გიორგი და ის აბსოლუტურად ყველაფერს იტყვის. ეს ინფორმაცია გამოკვეთს არათუ ვინმეს. ამით ნათელი მოეფინება ძალიან ბევრ რამეს. საეროპირებზე არის საუბარი. შესაძლოა საეროპირებზე. დიახ. აქ იგულისხმებია ხელისუფლების წარმომადგენლები. დიახ. დღეს მაგალითად მაღალი თანამდებობის პირების გარკვეული ჯგუფი. მათთვის სიახლე შეიძლება იყოს, მაგრამ მათთვის არა სახარბიელო სიმართლე. ვიდრე მატროსოვის ციხეში მღვდელმთავრებთან დეკანოს მამალაძესთან შეხვედრა შედგებოდა, მეუფე გრიგოლმა ისაუბრა ციანიდის საქმის გამოძიების ხარვეზებზე გადაცემა რეაქციაში. მან განაცხადა, რომ ეს გამოძიება მაინც ტოვებს მნიშვნელოვან კითხვებს და მტკიცებულებები, რომლის გამოც დეკანოზი დააკავეს, არის არასაკმარისი. ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ გავიხსენოთ მეუფე გრიგოლის განცხადება. კულუარული თუ მედია სივრცეში გამართული საუბარი. მე ნამდვილად ვერ ვიტყვი ეს ადამიანი მამა გიორგი რამდენად დამნაშავე იყო, ან რამდენად არ იყო. არასაკმარისი არის ფაქტები, რაც ჩემთვის არ არის ეს, ასე ვთქვათ, დამაჯერებელი, ესმით რა შესაძლოა. მე თვითონაც არ აღიარებს და მე მგონი რა რის გამოც მას მიესაჯა ვის ასე ვთქვათ მკვლელობის მცდელობაში ბრალი და ედო მე მგონი არც მას ჯერა ეს. კინოულია, როდესაც ხედავ რომ დაუშვათ კონკრეტულად ადამიანი საჟელს იხდის იმ დანაშაულისათვის, რომელიც დიდი ალბათობით არ ჩაუდენია. გაითვალისწინებს თუ არა უზენაესი სასამართლო ეპარქიის მოთხოვნას და დაიწყებს თუ არა ხელახალ გამოძიებას, ეს უცნობია. მაგალითად, ამის მოლოდინი არ აქვს მსჯავრდებულის ადვოკატს, თუმცა მიხეილ რამიშვილი ამბობს, რომ სინოდს აქვს შანსი თავად პირადად მოусმინოს დეკანოს მამალაძეს, რათა ნათელი მოეფინოს საუკუნის სკანდალს. მადლობა, ეს რუსტან დუმბაძე იყო. ეთანხმებიან თუ არა ოცნების დეპუტატები ბიძინა ივანიშვილის მძიმე ბრალდებებს ყოფილი პრემიერის მიმართ. ინგა გრიგოლიას კითხვას თოქ-შოუ რეაქციაში უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა ლევან კუბერიძემ უპასუხა. დეპუტატი ამბობს, რომ გიორგი კვირიკაშვილზე როგორც პრემიერზე და პიროვნებაზე იგივე შეხედულება აქვს, როგორიც ადრე ჰქონდა. ლევან კუბერიძე პარლამენტის თავმჯდომარის მიერ კვირიკაშვილთან დაკავშირებით გაკეთებულ იმ განცხადებასაც გამოეხმაურა, სადაც კობახიძემ თქვა, რომ კვირიკაშვილი შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის გამგაცრებას ეწინააღმდეგებოდა. ლევან, მაგრამ მეც მყავს
თუ ჩვენ გვინდა რომ პროკურატურას ჩამოსილდეს ნებსი თუ უნებლიეთ პოლიტიკური ამინდის შექმნისათვის იარაღად გამოყენების, ასე ვთქვათ, საშუალების იმიჯი უნდა მოხდეს შემდეგნაირად. ერთი პირველი მე ვთვლი რომ პროკურატურას საერთოდ არის აბსოლუტურად გარდასაქმნელი და პირდაპირ ვიტყვი რომ იქ არის რეფორმა ჩასატარებელი იმდაგვარი როგორიც თავის დროზე საპატრულო პოლიციაში გაკეთდა. თავარი პრობლემა და გამოწვევა ჩვენ დღეს გვაქვს სწორედ სამართლიანობის შეგრძნების კიდევ უფრო მეტად გაზრდა ქვეყანაში, იმიტომ რომ თავის დროზე მართლაც მივახციეთ ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს, მაგრამ ეხა ეს ნაბიჯები, ეს პროკურატურა ვერ შეძლებს ამის გაკეთებას. აქ არის რეფორმა გასაკეთებელი, საბიუჯეტო თანხებში გარღვევების და პრობლემების აღმოჩენას არ ჭირდება ადამიანების გამოკითხვებზე ტარება. რომ საბიუჯეტო თანხები არის გამჭვირვალე, კონტრაქტები არის, კი, კონტრაქტები არის გამჭვირვალე და შესაბამისად, თუ კი ადამიანს იბარებენ პროფესიონალურ პროკურატურაში, რა ვიცი, ესე იყო, ეხა ცუდი შედარება, მაგრამ საბჭოთა პერიოდის იმას გავიხსენ, რომ პროკურორი რო დაგიბარებდა, უკვე დამთავრებული იყო იქ საქმე, ანუ იქ უკვე ყველაფერი მოკლეული იყო, ყველაფერი მასალები იდო. პროკურატურაში ადამიანების ტარება წინ და უკან ხანდახან ნებსი თუ უნებლიეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვით. შეიძლება ეს ჭირდება საგამოძიებო მოქმედებას, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ისეთი პროკურატურა იყოს, რომ ადამიანები გამოკითხვებზე არ დადიოდნენ წინ და უკან და ეს ნები თუ უნებლიეთ მათ პიროვნებას არ აყენებდეს ჩრდილს, მით უმეტეს ყოფილ თანამდებობის პირებს. ვთვლი რომ გიორგი კვირიკაშვილი იყო კარგი პრემიერ-მინისტრი და არის ჩემთვის კარგი პრემიერ-მინისტრი. დაიბარებენ თუ არა გიორგი კვირიკაშვილს პროკურატურაში იმ საქმის ფარგლებში, რომელზეც უკვე გამოიკითხა დიმიტრი ხუმსიშვილი და ზურაბ ალავიძემ. პროკურატურა ამბობს, რომ მოხდება ნებისმიერი იმ პირის გამოკითხვა, რომლის საჭიროებაც დადგება. ბრძოლა კვირიკაშვილის თუ კორუფციის წინააღმდეგ. მოვისმინოთ, რას ამბობენ მოქმედი მინისტრები მთავრობის ყოფილ მეთაურზე. მე არ მაქვს არანაირი საფუძველი და ვერ მექნება, რომ დღეს ვისაუბრო რაიმე ტიპის გარიგებებზე და დანაშაულზე. ყველა ადამიანი სარგებლობ თუ დანაშაულობის პრეზუმპციით. მე არ გახლავართ არც პროკურორი, არც გამომძიებელი, ამისთვის არსებობენ შესაბამისი სტრუქტურები და ორგანოები. კითხვები თუ დაისმება ნებისმიერი წარსულში თანამდებობის პირისადმი თუ მოქმედი თანამდებობის პირისადმი, მათ შორის ჩემდამი ეს კითხვები უნდა დაისვას, ეს კითხვები უნდა დასვას გამომძიებელმა და ნებისმიერი მინისტრი და სამინისტროს მენეჯმენტი ყოველთვის თანამშრომლობს საგამოძიებო თუ სამართალდამცავ ორგანოებთან იმ საკითხებზე, რომელიც არის მისი სამინისტროს მართვის ქვეშ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის არა ბრძოლა კვირიკაშვილის გუნდის წინააღმდეგ, არამედ ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ, რომელიც დღესაც არის, გუშინაც იყო და მჯერა რომ ხვალაც იქნება. როდესაც არსებობს კითხვები გამომდინარე კანონის უზენაესობის პრინციპიდან, ყველა ადამიანი მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ გასცეს პასუხი. ეს არის სწორედ საზოგადოების სახელმწიფოს, სამართლებრივი სახელმწიფოს განვითარების ინტერესში. აქედან გამომდინარე, მე ამაში განსაკუთრებულს არაფერს ვხედავ. განსაკუთრებული ხდება ის, რომ მიუხედავად წარსულისა, მიუხედავად თანამდებობრივი პოზიციისა, ყველა ადამიანი კანონის წინაშე არის თანაბარი. ბიძინავენიშვილის განცხადებებს, რომ ყოფილი პრემიერი კომუნიკაციაში მოიკოჭრებდა და მართვა აღარ შეძლო მთავრობის წევრები გამოეხმაურნენ ზოგიერთმა მათგანმა დაადასტურა კიდეც, რომ გიორგი კვირიკაშვილი მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს კონსულტაციების გარეშე იღებდა. ახლა ვნახოთ ეხმებიან თუ არა მინისტრები პარტიის ლიდერის განცხადებას. მიერსა და ზოგადად პოლიტიკურ გუნდს შორის აქ არის გულისხმობა ვიწრო გაგებით მთავრობა, ზოგადად პოლიტიკურ გუნდს შორის კომუნიკაცია იყო ბოლო თვეებში უკიდურესად შესუსტებული. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების თავმჯდომარე კვირიკაშვილის როგორც მმართველის სისუსტეზე ალაპარაკდა, მთავრობის წევრებმაც დაიჩივლეს. თეწულკენი პირველი იყო, რომელმაც წარსულში კომუნიკაციის ნაკლებობა ახსენა და არ დამალა უკმაყოფილება უკვე გადამდგარი პრემიერის მიმართ. Შემიძლია ეს მხოლოდ დავადასტურო სუსტი კომუნიკაცია და მე ვიტყოდი გუნდურობის შემაშფოთებელი შესუსტება. რას უკავშირებთ? გუნდურობა, როდესაც სუსტდება და სუსტდება იმ დონეზე, რა დონეზეც იყო შესუსტებული ბოლო დროს, რა თქმა უნდა, სასიცოცხლო გახდა უკვე ბიძინა-ივანიშვილის პარტიის თავმჯდომარედ დაბრუნება. კიდევ ერთი ყოფილი მინისტრი, რომელმაც კვირიკაშვილის მთავრობაში იმუშავა და დღეს საჯაროდ საუბრობს უკმაყოფილებას
განცხადებაზე სოზარ სუბარია. ის კონკრეტულ შემთხვევებს იხსენებს, როდესაც ახალი ინიციატივების შესახებ პირდაპირ მთავრობის ხდომაზე იგებდა. როდესაც სტარდება უნიშნულოვანი რეფორმა, თქვა სიტყვაზე, როგორიც არის ეს დონორ მოდელზე გადასვლა, ამას მე პირადად როგორც მინისტრმა ეს გავიგე თქვენთან, მედიასთან, ქართულ საზოგადოებასთან ერთად, როდესაც მთავრობის ხდომაზე, კამერების თვალწინ ეს გამოაცხადო, რა ამას ვიწყებთ და ზუსტად არც ვიცოდი, რა შეიძლება ყოფილიყო ამის შინაარსი. გიორგი კვირიკაშვილის მთავრობის მინისტრებს შორის დღეს ყველაზე ნეიტრალური დავით სერგეენკო აღმოჩნდა. მან კომუნიკაციის საშუალებად მთავრობის ხდომები დაასახელა. მე შემიძლია ვივარავდო, რომ ასე გაცემული პასუხი ეხებოდა კომუნიკაციების ინტენსივობას და შეიძლება ასიმეტრიულობას, თორემ რა თქმა უნდა ნებისმიერ მინისტრს აქვს გარკვეული კომუნიკაცია, უბრალოდ შეიძლება ეს იყოს გარკვეულად ასიმეტრიული. მე გამიჭირდება გითხრათ, იმიტომ რომ მე რა თქმა უნდა მქონდა კომუნიკაცია ელემენტარულად კვირაში ერთხელ მთავრობის ხდომა ემართებოდა, ესეც კომუნიკაციის ერთ-ერთი ფორმა. მოქმედი მინისტრების მსგავსად მთავრობიდან კარგახნის წასულმა პაატა ზაქარიაშვილმაც ახსენა კომუნიკაციის ნაკლებობა. მან სამ პრემიერთან იმუშავა და როგორც აღმოჩნდა, ყველაზე ნაკლები კომუნიკაცია სწორედ კვირიკაშვილთან ჰქონდა. გამოსლება მე კვირიკაშვილთან მუშაობის მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ საკმაოდ დიდხანს წელიწადზე მეტი ვიყავით ერთად. გულახდათ გეტყვით, რომ ყველაზე უფრო რაღაცას არაკომფორტულად მასთან ვიყავ. ღარიბაშვილთან მნიშვნელოვნად უფრო კაი გამოსლება მქონდა მუშაობის, ივანიშვილზე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, თუმცა ივანიშვილსა და ღარიბაშვილს პრაქტიკულად ერთ საქმეს ვაკეთებდით, მაგრამ კვირიკაშვილთან არსებითად შეიცვალა ეს თვალება. დაპირისპირების ხაზი, რომელიც გიორგი კვირიკაშვილის წინააღმდეგ ბიძინა ივანიშვილმა გახსნა, დღეს გადამდები აღმოჩნდა მინისტრებისთვის. არც ერთ მათგანს ურთიერთობებში არსებული კრიზისის შესახებ ივანიშვილამდე არ უსაუბრია. ქართული ოცნების ლიდერის და ყოფილი კოლეგების კრიტიკას ისევ დუმილით პასუხობს ყოფილი პრემიერი. დასრულდება თუ არა ხუთი რწმუნებულის გაშვებით პროცესი. დღეს პრემიერმა ხუთი რეგიონის რწმუნებული დაკავებული პოსტიდან გაათავისუფლა. სამუშაო ადგილები მხოლოდ გურის, კახეთის და რაჭა-ლეჩხუმ ქვემო ქართლის გუბერნატორებმა შეინარჩუნეს. რა ნიშნით მოხდა მათი შერჩევა მთავრობის მეთაურს არ დაუკონკრეტებია. პარალელურად რეგიონების სამართავად მთავრობის ადმინისტრაციაში ახალი რგოლი შეიქმნა. სოზარ სუბარი, რომელსაც ნამდვილად არ ჭირდება წარდგენა, უხელმძღვანელებს რეგიონალური მართვის მიმართულებას. მამუკა ბახტაძის მიერ დაანონსებულ ახალ რეგიონულ პოლიტიკას სათავეში სოზარ სუბარი ჩაუდგება. ახალ რეგიონულ პოლიტიკაში, რომელიც საზოგადოებასთან მეტი კომუნიკაციის და ბიუროკრატიული ხარჯების შემცირებაზე უნდა იყოს ორიენტირებული, ხუთი გუბერნატორის ადგილი აღარ დარჩა. პრემიერ-მინისტრმა სუბარის დანიშვნის პარალელურად ისინი თანამდებობიდან გაუშვა. ზინებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ მთავრობას აქვს გაცხადებული, აუცილებელია ახალი მიდგომები რეგიონის მართვასთან და ცენტრალურ ხელისუფლებასთან კოორდინაციის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, დღეიდან თანამდებობიდან თავისუფლებიან შემდეგი რეგიონების სახელმწიფო რწმუნებულები: შიდა ქართლის, მცხეთა-თიანეთის, სამეგრელო მუსლიმანეთის, ქვემო ქართლის და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორები. ბახტაძემ საკადრო ცვლილებების მორიგი ტალღა არ გამორიცხა. პრემიერი ამბობს, რომ ვინც ახალ რეგიონულ პოლიტიკას ვერ მოერგება, ის იქნება შემდეგი. ჩვენ იმაზე კი არა ვართ ორიენტირებული, რომ ძალიან მცირე პერიოდულობით გადავადგილოთ ადამიანები. არა, ჩვენ ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ დამოუკიდებლად ახალი ეფექტური სისტემა, თუ ადამიანები შეძლებენ ამ ახალ ეფექტურ სისტემაში თავიანთი შედეგის ჩვენებას მოსახლეობისთვის, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ის იქნება ძალიან კარგი. დღეს 2 საათით დატოვა თანამდებობა გურიის გუბერნატორმა მერაბ ჭანუყვაძემაც. სანამ პრემიერი გაშვებულთა სიას დაასახელებდა ჭანუყვაძემ პოსტის საკუთარი სურვილით დატოვა და თანამშრომლებსაც დაემშვიდობა, თუმცა მას შემდეგ, რაც გაშვებულთა რიგებში საკუთარი გვარი ვერ მოისმინა, გადადგომის შესახებ ინფორმაცია უარყო. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თქვენ თავად მოითხოვეთ პრემიერისგან, რომ გადაეყენებინეთ და მან არ დააკმაყოფილა ეს განცხადება. არ ყოფილა განცხადება დაწერილი, არანაირი განცხადება მე არ დავწერე. დღის ბოლოს ინფრასტრუქტურის მინისტრი უკვე ყოფილ და მოქმედ გუბერნატორებს შეხვდა. მაია ცკიტიშვილმა მათ გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრა იყო გამოსამშვიდობებელი შეხვედრა ჩვენი მხრიდან, უბრალოდ ერთმანეთს შევაჯამეთ ის პროექტები, რომელიც და ის 4 თვე, რომელიც ერთად ვიმუშავეთ, ჩემი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს რანგში გუბერნატორებთან შეხვედრები და ბევრი კომუნიკაცია ჰქონდა.
მამუკა ბახტაძე ახალ გუბერნატორებს უახლოეს დღეებში დანიშნავს. ვაკანტურია იმერეთის რწმუნებულის პოსტიც, რომელიც მას შემდეგ გათავისუფლდა, რაც გივი ჭიჭინაძე პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატი გახდა. დემოკრატიული პროცესებისთვის უმჯობესი იქნება თუ ქართულ ოცნებას საპრეზიდენტო არჩევნებზე თავისი კანდიდატი არ ეყოლება. ასეთია მამუკა ბახტაძის პოზიცია საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით. როგორც აღმოჩნდა, მთავრობის მეთაურისა და ბიძინა ივანიშვილის პოზიციები თანხვედრაშია. საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებით დღეს მართულ გუნდში მწვავე რეაქციები მიხეილ სააკაშვილის განცხადებამ გამოიწვია, სადაც ყოფილი პრეზიდენტი ამბობს, რომ არჩევნებში მართველი პარტიის შესაძლო არ მონაწილეობა ქართული ოცნების თავმჯდომარეს ელჩებმა აიძულეს. სააკაშვილმა განცხადების დროს სიტყვა შანტაჟი და მუქარაც ახსენა, თუმცა ინფორმაციას კატეგორიულად უყურებავს პარლამენტის ვიცე-სპიკერი, რომელიც ივანიშვილსა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების შეხვედრას პირადად ესწრებოდა. მართველი გუნდი ექს-პრეზიდენტის ბრალდებების მიღმა ელჩის დისკრედიტაციის მცდელობას ხედავს და შესაბამის რეაგირებას ელოდება. როდესაც ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში, ჩვენი დემოკრატიისთვის იქნება უკეთესი, რომ ქართულ ოცნებას არ ყავდეს თავის საკუთარი კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნებში. ქართული ოცნების ფილოსოფია სწორედ ეს გახავთ. ეს არის საპარლამენტო დემოკრატია, საპარლამენტო რესპუბლიკა. ეს იდეა, რომლის შესახებაც მე მრავალი თვე უკვე მესმის ივანიშვილის მხრიდან გუნდთან კომუნიკაციაში, რომელიც მან თამარ ჩუგოშვილის თანდასწრებით ელჩებსაც გაუზიარა და გამოიწვია ელჩების დიდი ინტერესი და ასევე აღფრთოვანება, სწორედ ასეთი აღფრთოვანებული ვარ მეც სააკაშვილის არსებობის ერთადერთი ალბათ რეზონი, რაც დღეს არის და მისი დაშლილი და დაქსაქსული გუნდისა არის ის, რომ ქართულ ოცნებას შეეჯიბროს, ვერ ეჯიბრება, მერე ბრაზდება და არის ცუდ ხასიათზე. ამასინათ რომ იყვნენ მასთან ელჩები დასავლეთ ქვეყნების, მათ უთხრეს, რომ თუ ის დააყენებდა კანდიდატურას, ეს იქნებოდა ძალიან ცუდი, პრაქტიკულად დააშანტაჟეს და დაემუქრა. მისი მთავარი ამოცანა ახლა არის, რომ არც ერთ შემთხვევაში ძალაერთობაშიო კანდიდატი ვაშაძე არ გავიდეს. მთავრობის მეთაური ოპონენტებს აკრიტიკებს. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ ოპოზიცია ხელმოწარულია და ოპონენტების მთავარ მიზანს ივანიშვილის პიროვნული დისკრედიტაცია წარმოადგენს. პრემიერისთვის გაუგებარია ივანიშვილის განცხადებებიდან, რომელს არ შეიძლება ეთანხმებოდეს პოლიტიკოსი. მამუკა ბახტაძის თქმით, ოპოზიციამ ვერ დაასახელა არგუმენტები, რაც ივანიშვილის განცხადებებისა და შეფასებების კრიტიკას გაამართლებდა. პრემიერ-მინისტრის მიერ ხელმოწარულ და უპერსპექტივოდ შერაცხულმა ოპოზიციამ კრიტიკა უპასუხოდ არ დაუტოვა. მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ იყო ძალზე კრიტიკული, შეიძლება ითქვას მთავრობის საქმიანობისადმი, კვლავად გრძელდება ხელმოწარული და უპერსპექტივო ოპოზიციის მხრიდან პერსონალურად მის მიმართ იერიშების მიტანა, ზოგადად ასეთი თავდასხმები და შეურაცხყოფები სამწუხაროდ არის არაკონსტრუქციული ოპოზიციის ძირითადი ხელწერა. ჩვენ ვერ მოვისმინეთ კიდევ ერთხელ შინაარსობრივი არგუმენტაცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, თუ რაში არ შეიძლება ადამიანი დაეთანხმო იმ მნიშვნელოვან აქცენტებს, რომელიც გააკეთა პარტიის თავმჯდომარემ თავის გამოსვლაში. ყველაზე ცუდი კი ის არის ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც მოვისმენთ ივანიშვილისგან, რაც მოვისმენთ ხვალაც ბახტაძისგან, რომ არანაირი წინსვლის და ამ ჩიხიდან გამოსვლის იმედი არ შეიძლება გქონდეს, მანამ სანამ ამ ხალხს არ გაუშვებთ სახლში. ცალკეული სამარცხვინო და აბსურდული განცხადებები ბახტაძის მიმართ ჩვენი შეფასებისას არ იმსახურებს დეტალურ კომენტარს. მარნეულის ყოფილი მერი თემურ აბაზოვი მოსამართლემ პატიმრობაში დატოვა. რუსთავის საქალაქო სასამართლოში აბაზოვის მიმართ შეფარდებული ახოთის ღონისძიების გადახედვაზე სხდომა გაიმართა. პროკურატურა შეფარდებული ახოთის ღონისძიების ზალაში დატოვებას მოითხოვდა. ბრალდებულის ადვოკატებმა აბაზოვის მიმართ გამოყენებული მკაცრი ახოთის ღონისძიების ნაკლებად მკაცრი შეცვლის შუამდგომლობა დააყენეს. ალტერნატივის სახით კი სასამართლოს 40,000 ლარიანი გირაო შესთავაზეს. მოსამართლემ დაცვის მხარის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. მარნეულში მოქალაქე ელჩინ ალახვერდიევის მიმართ განხორციელებული დამამცირებელი და არადამინური მოპყრობის ფაქტზე დაკავებულ მარნეულის ყოფილ მერს სასამართლომ ახოთის ღონისძიების სახით პატიმრობა 14 ივნისს შეუფარდა. სასამართლომ გაითვალისწინა სრულად ჩვენი არგუმენტები და მიიჩნია, რომ ამ ეტაპზეც არსებობს ბრალდებულის მხრიდან მტკიცებულებების განადგურების და ახალი დანაშაულის ჩადენის რეალური საფრთხე, რის გამოც მის მიმართ შეფარდებული პატიმრობა დარჩა უცბად ძალაში. ახალი გარემოებები არის, მიმდინარეობს გამოძიება და მოპოვებული იქნება ყველა მტკიცებულება და მიღებული იქნება კანონშესაბამისი გადაწყვეტილება. მიგვაჩნია, რომ არასწორი უსამართლო გადაწყვეტილებაა გამოტანილი, ვინაიდან
რეალურად არ არსებობს რაიმე ხელშესახები და რაიმე სამართლებრივი საფუძვლები, რის საფუძვლად შესაძლებელია ახვითი ღონისძიების სახით გამოყენებული იქნეს აბაზოვის მიმართ ისეთი უმკაცრესი ახვითი ღონისძიება, როგორც არის პატიმრობა, მაშინ როდესაც კანონმდებლობა განმარტავს, რომ ყოველთვის ახვითი ღონისძიების გამოყენების შემთხვევაში უპირატესობა უნდა მივანიჭოთ ნაკლებად მკაცრ ახვით ღონისძიებას. და ბოლოს ხანძრის შემდეგ ათენში წყალდიდობა დაიწყო. ათენის ჩრდილოეთ ნაწილში ძლიერი წვიმის შედეგად დაიტბორა სახლები, სავაჭრო ცენტრები და მანქანები. ხელისუფლებამ უსაფრთხოების მიზნით დასახლებასთან დამაკავშირებელი გზადროებით დახურა მოქალაქეებს მიმდებარე დასახლებასთან მიახლოებისგან თავის შეკავებას ურჩევს. ათენის შემოგარენში დღის მასივებზე გაჩენილ მასშტაბურ ხანძარს ბოლო მონაცემებით 82 ადამიანი ამსხვრებლა. ზიქის მიერ მიყენებული ზარალი რამდენიმე მილიონს შეადგენს. ასეთი ყובლო ინფორმაცია ამ დროისთვის მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.